მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ფერმის მშენებლობის პროცესი. 3500 კვადრატული მეტრი შემოიღობა ესეთი ლამაზი ბლოკით. აი, ჯერ კიდევ დაუსრულებელია და უკვე ძალიან ლამაზი გამოდის აქაურობა. აქ იქნება საცხოვრებელი ჩვენთვის. აქეთა მხარეს იქნება სათავსო, სიმინდისთვის, გრანულისთვის და სხვადასხვა მარცვლეულისთვის საკმაოდ დიდი ადგილი ახლა არ ჩანს აქ ვიდეოში კარგად. ეს კედელი ასაშენებელია, რომელზეც ვმუშაობთ ყოველდღიურად და ეს ადგილი აქედან, მე სადაც ვდგავარ, ბოლომდე იქნება მოძვრებისთვის. ეს უკანა მხარე გადაიხურება მთლიანად და ეს კალოდეცები, რასაც ვიდეოში ხედავთ, იქნება გამოყენებული საკვებურად. ესე შუაში ჩალაგდება ეს საკვებურები და გადაიხურება საკვებური ადგილიც. გამოდის საკმაოდ დიდი ადგილი და ჩემი ვარაუდით დაეტევა 450 500 სული მოზვერი. არის ძალიან მშვიდი ადგილი, სუფთა ჰაერით, აქ უნდა გაიზარდოს ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მაგარი საქონელი.